ინტერნეტ პორტალ ნიუსპრესჩის დამფუძნებელი და მთავარი რედაქტორია ბობოხიძე უცნობი ადამიანების მხრიდან მუშაობაში ხელის შეშლის ფაქტზე საუბრობს. რამდენიმე დღე საინფორმაციო საიტი დათიშულია ინფორმაციები წაშლილი. ნიუსპრესჩის რედაქტორი მომხდარს ვებგვერდზე გამოქვეყნებულ მასალას უკავშირებს, რომელმაც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების გაღიზიანება გამოიწვია. მთავარი, მე ვფიქრობ, საკმაოდ მწვავე სტატია გამოქვეყნდა ჩვენ საიტზე ნიუპრესში, სადაც საუბარი იყო ნაციონალური მოძრაობის დავალებით, როგორ ახერხებენ და ახორციელებენ ქუთაისში ამხანაგობების წარმომადგენლები მოსახლეობის ანკეტირებას. სწორედ ეს ინფორმაცია იყო ერთ-ერთი ბოლო, რომელიც საიტზე განთავსდა, რასაც საკმაოდ მაღალი დაინტერესება მოყვა.